მე ვარ ლადო ლომიტაშვილი, განათლებით არქიტექტორი და ასევე დიზაინერი. მგონია, არო, არც ვიცი როგორი ვიქნებოდი ადრე, ან როგორი ვიქნები მომავალში, ესე სხვა დროს რო დაუბადებულიყავი. ამიტომ ეხლა რადგან ჩემი თავის რეალიზებას ვახდა, მგონია რომ ადეკვატური დრო არის ჩემთვის და მომწონს კიდეც ეს დრო და ძალიან ბევრი სწრაფად იცვლება ყველაფერი და რაღაცა სოფლიოს გამოცდილებით საქართველოს ძალიან ბევრ რაღაცას უცეფიგებს და გვაქვს ამის წდომა და ამიტომ მგონია რომ საინტერესო პერიოდში ვარ. და რავი, რო გითხარ რომ ამ სხვა პერიოდში მინდა ყოფნა, არა და გულწრფელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყო გულწრფელი, რომ რას ფიქრობ იმ ნამუშევარზე და ეს არ უნდა იყოს რაღაცა ისეთი კრიტიკული ნათქვამი, ან რაღაცა უფრო აი განხილვის ფარგლებში, ვიდრე რაღაცა დატუქსვის ფარგლებში რა. და მაგიტომ მგონია, რომ თუ იქნები გულწრფელი, მიგიღებს და თუ იქნები რაღაცა შეფუთული მაინც და რაღაცნაირად ლაპარაკობთ, ეგ გვაკლია რეალურად ძალიან ჩვენ, რომ მიდიხარ და მაინც გეუბნები, რომ აა კაია და მადლენ რა მაგარია და ძალიან ლამაზია და მომწონს. მეტი არაფერი არ ტრიალებს ხოლმე ზოგადად რაღაც შეფასებაში. ეს არის ACED Books-ი, ერთ-ერთი ჩემი პირველი პროექტი, რომელიც არის ციგნის მაღაზია და კაფე. თავიდან როგორც დაიწყო, იყო ყავის მოხალვის სპექტრი, რომელიც მწვანიდან გადადიოდა შავში, ეს იყო მწვანე, მე სტაფილოსფერი, მე ყავისფერი, მე შავი და ეს იყო ძირითადი 4 ფერი, რომელზეც დავიწყე ზოგადად რაღაც ძებნა ამ 4 ფერზე რა მასალები შეიძლება ყოფილიყო. ეს კედელი შევინარჩუნეთ, ძველი არსებული კედელი იყო და შევინარჩუნეთ როგორც იყო. ხო, აი ეს არის ამასალით გავაკეთე ერთი პროექტი, რომელიც იყო მიწაზე ლიანად და როგორ შეიძლება ამოიწუროს მიწის მარაგი დღესდღეობით, რადგან თანამედროვე არქიტექტურა მთლიანად ბეტონსა და შუშაზე არის დამოკიდებული და ეგ ორი მასალა მოითხოვს ქვიშას. და ეს განათებები არის სპილენძის ფირფიტაზე არის ის ქვიშა, რაღაც ტექნოლოგია ისავით მაღმოვაჩინე, რომელსაც მე ვიყენებდი ჩემ ნამუშევრებში და აქ უკვე განათებებში გამოვიყენე. ზოგადად ინსპირაციას ყველაფერმა შეიძლება მომცეს, ანუ ადამიანმა შეიძლება მომცეს და გარემომაც შეიძლება მომცეს და რაღაცა უცნაურმა სტრუქტურამაც შეიძლება მომცეს, მაგრამ გაჩნე იმ კონკრეტულ შემთხვევაში, რაზე ვმუშაობ და გონება რაზე არის მიმართული, რომ რაზე ფიქრობს იმ კონკრეტულ დროს და მე რაღაცებს ესე ვალაგებ და ეწყობა. ამიტომ სხვა დრო შეიძლება რაღაცა ფილმში ვნახო რაღაც საინტერესო სცენა და ის სცენა იყოს მე რაღაცა მუდბორდი ჩემთვის, ანუ ესე რაღაც კონკრეტული არ დაწოს არ მოკრა. რეალურად ვინც მომწონს, დიდი ნაწილი, აი ვარ 80% ქალი არის ხელოვანი რა, ანუ ხელოვნება თუ მომწონს არის და აი რა რამოდენიმე ყოფილა, რომ ისე სახელი და გვარი ქონია, რომ ვერ მიხვდარ ვარ, რომ ქალია და მომიძებნია ქალი აღმოჩნდა და აი არ ვიცი რატომღაც ძალიან ბევრი ქალი ხელოვანი უფრო მომწონს ვიდრე კაცი ხელოვანი, რა რაღაცა უფრო მეტი სიღრმე აქვს ჩემთვის, აი უფრო ისეთ რაღაცებს ხედავ, რასაც მე ვერ ვიგრძნობდი ვიდრე კაცი ხელოვანებში რა, აი კაცი ხელოვნებში უფრო რაღაცები რაც მე მიფიქრია, თუმცა არ გამიკეთებია ან ესეთ რაღაცები რა და აი ქალებში ვაფშე სხვა რაღაცა იმპულსებია, რომელსაც არ ვიცი აიდან მოდის, ვერ გეტყვი და ბომბა არის ხოლმე ხანდახან. ხა მუშაობ ნიკო ფიროსმანის მუზეუმზე მირზანში, ექსპოზიციის დიზაინს ვაკეთებ, რომელიც ალბათ მომავალ წელს უკვე გაკეთდება. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ეს, რა ნიკო ფიროსმანი ჩემთვის რაღაც მთავარი ღერძი არის ქართული კულტურის დღესდღეობით და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს რა პროექტი ჩემთვის და თან უცნაური ის იყო, რომ
ვარშავაში მქონდა პერსონალური გამოფენა და იმ გამოფენაზე იყო მოსული ადამიანი პოლონეთის ინსტიტუტიდან, რომელმაც ნახა ეს გამოფენა და გაიგო, რომ არქიტექტურა მქონდა ნასწავლი და შემომთავაზა, რომ ხო არ გინდა გააკეთო, მოგწონსო როგორც მუშაობო და მეთქი რა თქმა უნდა და იქამდე არ მქონდა ეს სხვა შორის უკვე დიდი ხნის პროექტია, რაღაცა მეორე წელი გადის თუ რაღაცა, იქამდე არც უნივერსიტეტში ვსწავლობდი ჯერ ჰოლანდიაში და ანუ ძალიან ისე ვიყავი რა, ანუ დიზაინი ესე არ მქონია რა, გამოცდილება ვახტანგ ქოქიაშვილის გამოფენა მქონდა გაკეთებული იქამდე Window Project-ში. და ნუ ხო რა, ეს ძალიან საინტერესო იყო ეგ შემოთავაზება. ეხა იგეგმება კიდე ძალიან მალე მულტიფოტოგრაფიას და მულტიმედია მუზეუმში In Between Conditions-ის გამოფენა, სადაც ექსპოზიციის დიზაინს ვაკეთებ ასევე. და ხო, ნუ ესენია ისინი, მაგრამ ყველა